იუსტიციის სამინისტრო მასშტაბური ახალგაზრდული პროექტი დაიწყო ყვარლის სასწავლო ცენტრში. იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე მოადგილეებთან ერთად ახალგაზრდულ კლუბ იუსტიციას წევრებს შეხვდა. მინისტრმა სტუდენტებს წარმატებები უსურვა და კლუბის წევრებს სამინისტროს საქმიანობის სფეროები და პრიორიტეტული მიმართულებები გააცნო. პირველ ეტაპზე ახალგაზრდული კლუბის წევრები ორდღიან ტრენინგს გაივლიან გუნდური შეჭიდულობისა და იუსტიციის სამინისტროს საქმიანობის შესახებ. შესაძლებლობა ექნებათ, რომ ერთი წლის განმავლობაში იუსტიციის სამინისტროს სისტემაში გაიარონ პრაქტიკა და განახორციელონ საკუთარი ინიციატივით პროექტები, რომლებიც დაფინანსებული იქნება იუსტიციის სამინისტროს მხრიდან. ფიქრობ, ეს უნიკალური შესაძლებლობა ახალგაზრდებს დაეხმარება პროფესიულ განვითარებაში და ასევე ქმედი დახმარებას გაუწევს სახელმწიფოს ახალგაზრდა მოტივირებული, მაღალკვალიფიციური და ინიციატივიანი კადრების მოძიებაში. საკმაოდ პროდუქტიული იყო აღნიშნული ღონისძიება, იმიტომ რომ საკუთრივად ინტერაქციული ხასიათი მომეწონა ამ ღონისძიების და ჩვენს დასმულ შეკითხვებზე ამომწურავი პასუხი სპიკერებისგან. მგონია, რომ ეს ერთწლიანი პროექტი საკმაოდ დიდ გამოცდილებას მოგცეს თითოეულ ჩვენგანს, რომ ჩვენი საქმიანობა იურისპრუდენციის ფარგლებში შემდგომ უფრო ფართოდ განახორციელოს. მადლობა უნდა გადაუხადოთ იუსტიციის სამინისტროს აღნიშნული კლუბის შექმნისთვის, ვინაიდან იგი აერთიანებს იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან. აღნიშნული კი ხელს უწყობს ჩვენს ინტეგრაციას.